საღამო მშვიდობისათვის ვენ უყურებთ სანაიას ეთერს, წარმოგიდგენთ დღევანდელი ჩვენი გადაცემის ანონს. სანაიას ეთერი. ერთი დღე UEFA სუპერთასამდე, დიდი საფეხბურთო ზეიმი თბილისში. გუნდები უკვე საქართველოს დედაქალაქში არიან. Барселона თბილისში ლიონელ მესისთან ერთად და ნეიმარის გარეშე. დღეს სანაიას ეთერი. გულშემატკივრები თამაშამდე 1 დღით ადრე. მაშასე დღეს ჩვენი გადაცემა მთლიანად დაეთმობა ბარსელონა სევილიის ხვალინდელ მატჩს და ჩვენი სტუმრები არიან დავით ზალკალიანი, ირაკლი მელაშვილი, გიორგი ბაქრაძე და სანდრო ონოფრიშვილი. საღამო მშვიდობისა. დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. სანდროსგან დავიწყებ. სანდრო, რა მოლოდინი გაქვს ხვალინდელი თამაშის წინ? მით უმეტეს ერთი ფეხბურთელი, რომელსაც ძალიან ველოდებოდი თბილისში, არ ჩამოვიდა. ეს თქვენთვისაც სამწუხაროა, ვიცი, მაინც ბრაზილიის გუნდში ვეთყარხართ როგორც მე. თუმცა რა უნდა ვქნათ, მაინც გუნდი ჩემის აზრით იქნება მზად, რომ ხვალ კიდევ ერთი თასი მოიგოს და ძალიან იმედიანად უყურებთ ხვალინდელ დღეს. ბატონ დავით, თქვენ რას ფიქრობთ, ხვალ ბარსელონა მოიგებს, არის ფავორიტი ერთ პიროვნული ამ დაპირისპირების დროს? დიდი დღეა ხვალ დავესესხები ოთარტატიშვილს, ნამდვილად დიდი დღეა და ჩვენც ალბათ ყველანი ამ დიდი დღის მოლოდინში ვართ. რა თქმა უნდა, დიდი საფეხბურთო ზეიმია, როდესაც ისეთი გრანდი, როგორიც არის ბარსელონა, ასევე სევილია თბილისში შეეჯიბრებიან და გაითამაშებენ სუპერთას. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი საფეხბურთო ზეიმის მოლოდინი მაქვს. მე ბავშვობიდან ბარსელონას გულშემატკივარ და ახლა მოვაჩინე, რომ ერთნაირი თავსაბადი მსოფლიოობა გვაქვს ფეხბურთის ბრაზილია და ბარსელონა, რაც იშვიათობა არის საფეხბურთო სამყაროში. უფრო იშვიათობას გეტყვით მე ბრაზილია და ტურინის იუვენტუსი. თუ როგორც წესი არის ბრაზილია რეალ მადრიდი და ბარსელონა არგენტინა ან ბარსელონა ჰოლანდია, რაღაც ესეთი კომბინაცია. რამდენიმე კაც ვიცნობ თბილისში და სასიამოვნოა, რომ დღეს კი არ კიდე უმრავლესობაში ყოფილვარ. და მე იმედი მაქვს, რომ ბარსელონა ხვალ ნამდვილ საფეხბურთო ზეიმ შემოგთავაზებს, თუმცა სამწუხაროა, რომ ნეიმარი არ იქნება, რომელიც რა თქმა უნდა აი ზეიმის ერთ-ერთი მთავარი შემოქმედი და შემქმნელი არის, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ სხვა ვარსკვლავები, ისევე როგორც სევილია, მე თუნდაც შარშანდელი ბოლო მატჩი რო გავიხსენოთ ბარსელონა სევილია, ძალიან სანახაობრივი იყო. 2-0 იგებდა ჩემპიონატში, პრიმერა დივიზიონში, როდესაც 2-0 იგებდა ბარსელონა და 2-2 დამთავრდა, ფრედ დამთავრდა და მე არ ვსურს, რა თქმა უნდა, რომ ეს თამაში ფრედ დამთავრდეს, თუმცა დამთავრდეს და შემდეგ დამატე გავიხანძლიოთ ეს სიამოვნება, ოღონდ ბარსელონას გამარჯვებით ვსურს, რომ დამთავრდეს ხვალინდელი დღე. ბარსელონა მიგაჩნიათ, რომ არის ფავორიტი ხვალინდელ შეხვედრაში. დღეს სევილიის მთავარი მწვრთნელი ამბობდა, თუმცა არ დააკონკრეტა, მაგრამ ამბობდა, რომ ჩვენს გვაქვს ძლიერი მხარეები. რა შეიძლება იყოს სევილიის ძლიერი მხარეები ასეთი ბარსელონის წინა? დაახლოებით 10-15 წელია სევილია გარკული გასაღები ქონდა მორგებული ბარსელონასთან, ეს იყო ძალიან მჭიდრო დაცვა, უკან ჩამჟარი თამაში, პრესინგი მოედნეს საკუთარ ნახევარზე და რამდენჯერმე ბარსელონა წაფორხინდა ესპანეთის ჩემპიონატში. ერთ-ერთი გუნთაგანი არის ელ კლასიკოს რო თავი გავანებოთ, რეალს რო თავი გავანებოთ, სადაც ბარსელონა მეტნაკლები სისტემატიურობით მაინც სევილიასთან კარგავს ხოლმე გულებს. სევილია, ვალენსია, ეს არის ორი გუნდი, რომელიც აი ჩაკეტილი ფეხბურთის თამაშით და სწრაფი კონტრშეტევებით ახერხებს ხოლმე ბარსელონას მოუძებნოს, ასე ვთქვათ, გასაღები. ოღონდ ეს ხოლმე მაინც მუშაობს, თუ მესი არ არის ფორმაში, თუ აი ეს ვთქვათ ტრიო ვინც არის დღეს, ყველაზე დიდი ტრიო ჩემი აზრით, ერთ-ერთი ყველაზე დიდი ტრიო ფეხბურთის ისტორიაში, საკლუბო ფეხბურთის ისტორიაში ნამდვილად, მესი, სუარესი, ნეიმარი. აი თუ ისინი ფორმაში არიან, მაშინ კიდე შესაძლებელია. თუ ფორმაში არიან, მე ვაპატიო სევილიის გულშემატკივრება, მაგრამ შანსები მცირეა. ხვალ ერთი რამე მოხდება კარგი, თბილისში არ უთამაშია არც პელეს, არც მარადონას, მარადონა ვითამაშა, მაგრამ ვეტერანებში, ასე ვთქვათ, არ უთამაშია არც კრუიფს, ხვალ ითამაშებს მესი. იმედი მაქვს, რომ ეს თამაშებს დიდი ალბათობით და
ფეხბურთის გულშემატკივრისთვის საქართველოსი რო ვერს საწუხაროდ ქართველებს არ აქვს შესაძლებლობა რომ ჩავიდნენ ნახონ ევროპაში იგივე ბარსელონაში მესის თამაშები სოფლიოს ყველა დროის ერთ-ერთი უძლიერესი უდიდესი ფეხბურთელის ნახვა საკუთარ მოედანზე და თბილისში რა თქმა უნდა ეს ძალიან დიდი მოვლენა იქნება და ძალიან კარგი იქნება თუ ბევრი ბავშვი და განსაკუთრებით ბავშვთა მწვრთნელები დაესწრებიან რომ ნახონ ფეხბურთის თამაში მეც როგორი არის მე რამდენად შევედავ ერთადერთი ნეიტრალური შემოთგივარი ვარ დღეს. მე პირველ რიგში ეს არის ძალიან დიდი მოვლენა ზოგადად ჩვენთვის, იმიტომ რომ ესეთი საფეხბურთო ზეიმი, როგორც მეორე ეს სიტყვები არ ყოფილა ჩვენთან არაზოზე, ძალიან კარგი არის, რომ მესი ჩამოდის ჩვენთან. ეს ნამდვილად ნებისმიერი გულშემატკივრისთვის არ აქვს მნიშვნელობა, რომელი გუნდის იქნება ეს არგენტინის, ბრაზილიის ბარსელონის რეალის არ აქვს მნიშვნელობა, ეს ძალიან დიდი მოვლენა არის. რა შეიძლება ხვალდელ თამარს, მე რა თქმა უნდა დაგეთანხმებით იმაში, რომ ბარსელონა არის უპირბო ფავორიტი. იმის გათვალისწინებით, რომ სევილიას თუ აღწევთ 19 თამაში არ მოუგია ბარსელონასთვის და 2011 წლიდან უკვე ამიტომ ნუ ფავორიტი ცხადია არის ბარსელონა. თუმცა უკანასკნელი მათი შეხვედრა სუპერთასზე იყო 2006 წელს და მაშინ სევილია მოიგო 3-0. მაშინაც ბარსელონა იყო უპირო ფავორიტი. მაგრამ ნუ მაშინ სხვა პრობლემები იყო, ჩანდა რა იკარდეს გუნდში უკვე რაღაცა განხეთქილებები, რაღაცა პრობლემები და მაგანათ ხომ და თავისი დაღი დაასვა გუნდს, მაგრამ ნუ მიხედავთ ამ 3-0, 3-0. ერთი თამაშია ხვალ 90 წუთია არის სუპერთასი. სუპერთასი როგორც წესი გამონაკლისი არის ხოლმე, ძალიან ხშირად იგებს არაფავორიტი. ამიტომ მიხედავთ იმის, რომ მე მაინც დარწმუნებული ვარ ბარსელონას ავარალოთ მოიგებს, მე მაინც რაღაცა ალბათობას მივანიჭებს სერიოზს. იგებს არაფავორიტი ეს რაზე მიანიშნებს, რომ ესეთი კლასის გუნდები, როგორიც არიან ბარსელონა და სხვები, მაინც დიდ მნიშვნელობას არ ამიჭებენ ამ ხვალინდელი თამაში. მე ვერ ვიტყოდი რომ ვერ მიანიჭებს, თუ ძალიან პირიქით ენრიკეს უნდა გვარდიოლას მიღწევის გამეორება, რომ ესაც გვარდიოლამ პირველივე წელს 6 ტიტული მოიპოვა და ეს იქნება მეოთხე. ხო, ანუ 3 წელს უკვე მოიგო, ეს იქნება მეოთხე. მე იმ ამ პარასკევს და იმ კიდ სამშაბას იქნება სუპერთასი ატლეტიკთან, კი, ესპანეთისთან, მე რე დგმაში მსოფლიო თასი. ამიტომ მე მგონი ბარსელონასთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ თამაშს, თუმცა ისევ და ისევ ეს არის სეზონის დასაწყისი, როცა არის ახალდასრულებული ეს ამხანაგური თამაშების სერია, გუნდები ბოლონდე ფორმაში არ არიან შესულები, ძალიან ამიტომაც ძალიან ხშირად შეიძლება ფავორიტი ნაკლებად სერიოზულად დგებოს, თუმცა მე მგონი მაინც ხვალდაზე მაგის თქმა არ იქნება სწორი, სწორედ აი 6 დასაგები. დასაგები, აი ზუსტად ეს თემა მინდა განვაგრძოთ, ოფიციალურად ასე უწოდებენ, რომ ეს ამით იწყება სეზონი, მაგრამ მანამდეც აი გიორგიმაც აღნიშნა, რომ იყო შეხვედრები, ამხანაგური შეხვედრები, როგორ ფორმაში ხვდება საერთოდ სეზონის დასაწყის ბარსელონა და იმ თამაშებით, რაც უკვე ნახეთ ჩვენ ამხანაგური თამაშებით, რა დასკვნების გაკეთება შეიძლება. ამხანაგური თამაშები შეგვიძლია ვთქვათ, რომ არ არის ჯერჯერობით ფორმაში. ანუ აქედან გამოტანა დასკვნების ნაადრევია. პირველი თამაში სეზონის ეხლა ახვალ და მის მიხედვით შეგვიძლია უკვე ვთქვათ, როგორ დაიწყებს სეზონს ბარსელონა. აგრეთვე შეიძლება ვთქვათ, რომ სევილიაც ეხლა არ არის ისეთი გუნდი, რომ უსუსტესი გუნდი, ასუსტი გუნდი, რომელთანაც შეიძლება რომ ბარსელონა ძალიან იოლად მოიგოს. ამიტომ ნახოთ ხვალინდელი დღე როგორი იქნება. მე მგონი მაინც სტადიონის ხარდაჭერა იქნება ძალიან დიდი ბარსელონას და ამის თვითონაც გაუკვირდებათ, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ 80% მაინც ბარსელონას გულშემატკივარი იქნება თამაშზე. ეს ჩვენი პრობლემაა, თუ დადებით ხარია ქართული ხალის არ ვიცი ჯერჯერობით, მაგრამ ესეც დაეხმარება, რომ წარმოთქვას. ერთი ისიც არის, რომ ამდენი გულშემატკივარი სუპერთასზე არ ყოფილა არასდროს, ამითაც იქნება თბილისი გამოჩეული. ამითაც იქნება კი ნამდვილად და ანუ ჩვენ ხო ვიცით ყველაფერი ძალიან ზედმეტი გვიყვარს და ნუ მესიზე ხა ბურთს რომ იღებს, კიდეც რა მოხდება სტადიონზე ხა. თუმცა მე ყოველთვის ვამბობ, რომ ბარსელონა ჩემთვის არის პირველ რიგში გუნდი და მესი არის ერთ-ერთი მოთამაშე და ყოველთვის ამას ვიტყვი, იმიტომ რომ ის კი არის უძლიერესი, მაგრამ ბარსელონა უფრო დიდია თავისთავად. აკე მე მესიზე მინდა ცალკე ვისაუბროთ, იმიტომ რომ ეს ცალკე დიდი თემაა და ამას ჩვენ ცოტა მოგვიანებით შევეხებით. მანამდე ბატონ დავით, თქვენ მინდა ისევ ვკითხოთ, ფაქტია რომ ესპანური ფეხბურთის დომინირება არის ევროპაში მოცემულ მომენტში, სუპერთასის ამაზე მიანიშნებს ორი დიდი ტურნირი, მათ მოიგეს.
დღეს შეგვიძლია თუ არა თქმა იმის, რომ ესპანური ფეხბურთი ინარჩუნებს შანსებს, რომ მომავალ წელსაც იყვნენ დომინანტები, უფრო სწორად მომავალ სეზონში, რომელიც დაიწყება ახლა. Მე ფიქრობ, რომ რა თქმა უნდა, ესპანური ფეხბურთის დომინანტი ფაქტორი იყო ბოლო წლების განმავლობაში დაწყებული, თუნდაც ჯერ კიდევ ევროპის ჩემპიონატის მოგება, ესპანეთის ნაკრების მიერ, შემდეგ მსოფლიო ჩემპიონატის მოგება. არაფერს ვამბობ ბარსელონას ესეთი წარმატებებზე და ვფიქრობ, რომ ეს წელიც ალბათ ბარსელონას და ესპანური ფეხბურთის გავლენის წელი იქნება. დარწმუნებული ვარ, რომ წლევანდელი ბარსელონა, ისევე როგორც რეალ მადრიდიც არ არის ახლა გამოსარიცხი აქედან, გამომდინარე იქიდან, რომ რეალ მადრიდისთვის ყოველი წელი არის, რა თქმა უნდა, ბრძოლა ბარსელონასთან და ბრძოლა ჩემპიონობისთვის, ყველაფრის მოგება უნდა, როგორც ერთ, ისე მეორე გუნდს და როგორ გამოდით გააჩნია, როგორ გამოდით და მე ფიქრობ, რომ მართლაც საინტერესო წელი იქნება, თუმცა არ გამოურიცხავ, რომ სხვა კლუბებიც, თუმცა მე ვერ ვხედავ დღეს დღევანდელ ფეხბურთში ბარსელონას და არ გუნდს, რომელიც შესაბამის კონკურენციას გაუწევდა ბარსელონას, და ვფიქრობ, რომ ეს ალბათ დიდწილად განპირობებულია იმ ვარსკვლავების ერთობლიობით, რომელიც ბარსელონას უკვე განვლილ სეზონში, და ჩვენ შევიკრიფეთ აქ, გახსოვთ ალბათ, როდესაც ბარსელონა იუვენტუსს უნდა ეთამაშა წინ რამდენიმე დღით ადრე, ხო? და მაშინაც საუბრობდით, რომ აი თითქოს არის ბარსელონა ცალკე და დანარჩენი ჩემპიონთა ლიგის გუნდები იყვნენ ცალკე. ანუ დაახლოებით იმავე სცენარს ელოდებით. მე ვფიქრობ, იგივე სცენარით განვითარდება ალბათ ჩემი აზრით წლევანდელი წელიც. ბარსელონა, რეალ მადრიდი, თქვათ ეს გამოვყოფდი ამ ორ გუნდს, ცალკე დავაყენებდი და დანარჩენი საფეხბურთო კლუბები შესაძლოა იქვე იყვნენ სადღაც, მიუნხენის ბაიერნი, თქვათ იუვენტუსი, შესაძლოა ჩელსიც, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ამ ორი გუნდის, რეალის და ბარსას უპირობო ლიდერობა სახეზე იქნება მომავალ საფეხბურთო წელსაც. ამ ბარსელონას დომინანტობას მომავალ აი ამ უკვე დაწყებულ შეგვიძლია ასე ვთქვათ. მინდა, მაგრამ ერთი მომენტი გავითვალისწინოთ, გუნდს ყოველთვის ჭირდება განახლება, ბარსას საგზავნო ჰქონდა ტრანსფერების გაკეთება. თუმცა მაინც ხო, არა გააკეთა, მაგრამ ეს ფეხბურთელები ვერ ითამაშებენ. ანუ ეს არის ბარსასთვის პრობლემა რეალურად, იმიტომ რომ რაც არ უნდა მაგარი ფეხბურთელები ყავდეს, განახლება ჭირდება. თან წელს ხავი წავიდა, რომელიც რამდენი წლისაც არ უნდა ყოფილიყო, ის მოედანზე რო იდგა, ხავი იყო ხავი. ის იყო სული იმ ბარსელონასი, რაც ჩვენ ვიცით 21 საუკუნეს. 21 საუკუნეს ბარსელონა ხავის გარეშე წარმოუდგენელია, ეს არის პირველი სეზონი ხავის გარეშე ბარსელონასი. უპირობო ლიდერის გარეშე, მიუხედავად იმისა, რომ რამდენიო იყო მანამდე მესი იყო, ვარსკვლავები იყო, მაგრამ გუნდის სული იყო ხავი. ხავი იყო სახე ამ გუნდის. ამიტომ ბარსელონას ამხრივ რთული სეზონი აქვს, მარტივი არ იქნება ბარსელონასათვის. მე ველოდები, რომ ჩემპიონთა ლიგაში ამ წელს სიურპრიზები იქნება. ვიღაცა ახალი გამოვა. აი ცვლილებებში გულისხმობდით ფეხბურთელების მოყვანას თუ რაღაცის შეცვლას? არა, ტრანსფერებს. ლუის ენრიკეს. ლუის ენრიკემ ჩემი აზრით საკმაოდ სერიოზული ცვლილებები გააკეთა გუნდში. პირველი სეზონი, ნახევარი შაშა სეზონის მას ცოტა ჩაუვარდა. ბარსელონაცის ეს შავარდნა იყო, მაგრამ მეორე ნახევარში გამოჩნდა, რომ ის რაც ბარსას აკლდა მანამდე, ის იყო სწრაფი გადასვლა, ბაცვიდან თავდასხმამდე, რაც ბარსა არ იყენებდა, ამით რეალი იყო ცნობილი. ბარსამ სეზონის ბოლოს თამაშები მოიგო სწორედ ამ სტილით. ანუ ძალიან სწრაფად გადადიოდა დაცვიდან შეტევაში, იყენებდა სუარესსაც, იყენებდა მესისაც, იყენებდა ნეიმარსაც, რაკიტიჩ მოზარმაზარი როლი ითამაშა ამაში. ანუ ცვლილება გაკეთებულია ბარსამ, არ დაივიწყა ტიკიტაკა, მაგრამ ტიკიტაკა ბევრად გაამდიდრა იმითი, რომ რაც აკლდა მის იარაღს ბარსას, როდესაც უდგებოდნენ დაცვაში, ბარსას უჭირდა. მან დაიწყო სწრაფი გადასვლა დაცვიდან თავდასხმა. მაგრამ ამ შემთხვევაში მე გულისხმობ იმას, რომ ბარსას წელს შემადგენლობა პირველ ნახევარში ყოველ შემთხვევაში ვერ განაახლებს, გაანახლებს. ეხლა არდა ტურანი კი იყიდა, მაგრამ იანვრამდე ვერ ითამაშებს. მერე საუბარია იმისა, რომ მომავალ წელს პოგბა იქნება გუნდში. ძალიან საინტერესო იქნება ეს ყველაფერი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ეს პრობლემა ბარსას უდგას. ერთი, რომ წავიდა მისი სახე 15 წლების განმავლობაში, ეს იყო ხავი, მისი კაპიტანი უცვლელი წლების განმავლობაში, და მეორე,
ახალი სისხლით ბარსელონა ვერ შეიძლება. ეს პრობლემა არის. ვნახოთ როგორ გაართმევს თავს. მეორე მხრივ არის პლუსიც, ხო? რო გუნდი აბსოლუტურად შეთამაშებული, ანუ ახალი ფეხბურთელის და ახლა ბარსაში ახალ ფეხბურთელს იქიდან არავინ არ მოიყვანს, ხო? მოდის ვარსკვლავი როგორ წესი და იმას რაღაცა გადაწყობა ჭირდება. ეს გადაწყობა ბარსას არ ჭირდება. ანუ ამ პლუსებიც არის, მინუსებიც, მაგრამ მე მაინც ფიქრობ, რომ ბარსას აქვს ეს გამოსთა ხავის გარეშე თამაშის და ის რომ განახლება მაგალ შემოადგენლობის ვერ შეძლო. მოტივაციის პრობლემა არ ამგონია, რომ ვიდრე ბარსელონას ნაერ გუნს არ უნდა ეტყეს. მე მგონი მოტივაციის პრობლემა, იმიტომ რომ მე მგონი მადრიდის რეალი ისე ვთქვათ იმას, რომ ყველაფერი მოგებული აქვს და ნუ რამდენიმე ჯერ უკვე რამოთამაშები არიან, რომელსაც ყველაფერი მეჯა ყველაფერია. მარტივად რო ვთქვათ რა, როგორც მეოცე საუკუნის ფეხბურთის ლეგენდა, ჩემი აზრით, მაინც არის მადრიდის რეალი, რომელმაც ძალიან ბევრი რაღაცა მოიგო 21 საუკუნეში, ჯერჯერობით ესეთი არის ბარსა, რომელიც ну вот чёрт моего, хо чемпионата 115 წლის განმავლობაში და მოიგო ყველაფერი. ამ წუთნელის დროს, იმ წუთნელის დროს, მაგრამ აი მთელი ამ ხნის განმავლობაში იყო ერთი რამე უცვლელი, ეს იყო ხავი. კი. რომელიც იყო, ну მართლა აი მოტორი მთელი ამ გუნდის ძრავა. ეხლა ეს არ იქნება და ეს საკმაოდ სერიოზული დანაკლისი არის. თითქოს ხავი ისე აქტიურად აღარ ჩანდა ბოლო 2-3 სეზონის განმავლობაში, მაგრამ დააკურდით ყველა გადამწყვეტ მომენტში, ყველა გადამწყვეტ მატჩში. ბოლო 30-40 წუთი ხავი მოედანზე იდგა. და ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორია და ყველაზე დიდი გამოცდა ჩემი აზრით ბარსაში ეს არის, ხავის გარშემო. ჩვენ რა გამოწვევს ხედავთ ბარსელონაში? ну, ჯერეთი დავეთანხმები იმ მოსაზრებას, რომ ახალი სისხლი ყოველთვის საჭირო არის, რაც არ უნდა შეთამაშებული გუნდი იყოს, ბოლო მოწინააღმდეგეც ეჩვევა გუნდის და სტილს და კი, რა თქმა უნდა, ნეიმარი, მესი, სუარესი ერთ-ერთი ყველაზე დიდი სამეულია მსოფლიო ფეხბურთის ისტორიაში, მაგრამ ადრე თუ გვიან მაგათაც მოუძებნიან გასაღებს ეს მანამდეც მომხდარა და ადის მომხდარა, ამიტომ მე მგონია, რომ მე არ ვიცი რამდენად კარგი შენზენი არ და თუ რა, მხოლოდ იმისა, რომ ძალიან კარგი ფეხბურთელია, მისი ხასიათი როგორ ჩაჭდება, როგორ ჩაჭდება, ხო, ცოტა ესეთი ფეთქებადი ხასიათის და გასახდელში როგორი იქნება, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ გვახსოვს იბრაჰიმოვიჩი, რომ ეს უდეს ფეხბურთელი არის, რომელიც საერთოდ ვერ მოერგო ბარსას. და ნუ მესის და გვარდიოლას, ამიტომ თული სათქმელია. გადაამისა ბარსა მოჭედა კიდე ვიდალი, პატარა ვიდალი სევილიიდან, ალექს ვიდალი, რომელიც ასევე ძალიან საინტერესო ვინგერია. ნუ ნახოთ, ისინი ითამაშებენ ხოლმე თიანვიდან, ამიტომ მანამდე რა მოხდება, თული სათქმელი არის. ისევ და ისევ мотиваცია ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენ, მე მგონი ყველას გვახსოვს პერიოდი, როდესაც მესის დაეკარგასავით мотиваცია და ეს აისახა როგორც ბარსელონას თამაშზე, ისე მის ნაკრებში თამაშებზე. ესეც არა, შეიძლება დაეკარგა, მაგრამ პროფესიონალიზმის საკითხი არის ეს ყველაფერი. ან მაშინ სხვა გამოსავალი არ არსებობს, მაშინ და წავიდეს გუნდიდან სხვა. მაშინ წავიდეს სხვა კლუბში. აი მაგაზეც იყო ლაპარაკი 2-3 წლის წინ, რომ ხო PSG-ს წასულიყო, ან ჩელსისაც სულდა. Manchester City-ში, ხო. გუნდი მითხარი, რომელსაც მესი შეცენა არის. ვისაც შესაბამისი ფული აქვს იმ გუნდებში, ხო? სხვა შეიძლება უნდა თქვა, რომ მესის ძალიან გაუმართლა იმაში, რომ არსებობს კრისტიანო რონალდო, რომელიც არ აძლევს მას საშუალებას მოდუნდეს. ისევე როგორც რონალდოსაც გაუმართლა, რომ აი ეს პირადი დავა. ხო, აბსოლუტურად ესე არის, იმიტომ რომ იმდენად ბაღლად გასეს ორი ფეხბურთელი სხვა დანარჩენ ფეხბურთელებზე, რომ მარტო ერთმანეთში თუ დარჩათ, აი ეს პაიქრობა, ხო? ერთი არის აბსოლუტურად უნიკალური ნიჭი დაჯილდოებული, მეორე არის საოცარი შრომის მოყვარე ფეხბურთელი, ნიჭთან ერთად ძალიან შრომის მოყვარე, რომელიც პრაქტიკულად თვითონ შექმნა საკუთარი თავი აი ამ ვარჯიშით. ამიტომ ისინი ერთმანეთთან აი ხოვეთ ახლა გოლს გვაჩვენებენ მესის ბილბაოს საოცარი გოლია მართლა. მარადონას სტილში. ამიტომ ისინი ერთმანეთს мотиваციას უქმნიან, თუმცა როგორც უკვე ნახეთ, ეს ორი წლის წინ არისო საკმარი ფერსთვის. ამიტომ ნახოთ, ძალიან მნიშვნელოვანი არის რა მოხდება აი დღეს ცეთხვალ და სუპერთასზე. შეიძლება რომელიმე ამ ტურნირზე, რომელიმე ამ ფინალში დამარცხება პირიქით დამატებითი სტიმული იქნება ბარსასთვის, რომ უკეთ ითამაშონ მომავალში. ან თუ ყველაფერი მოიგეს ისევ, მაშინ შეიძლება რაღაცნაირად. კი ბატონო, ჩვენ ცირა სარეკლამო ჭრა გვაქვს, დავბრუნდებით და სწორედ მესიზე განვავრცობთ ჩვენს დიალოგს.